გრეტა თუნბერგი სამწუხაროდ ჩვენთვის ყველასთვის ისევ ვირუსულად ვრცელდება, რადგან ცდილობს დაამტკიცოს მსოფლიოსთვის, რომ მიგრანტები მართლაც საუკეთესო რამაა. და მაინც სამწუხაროდ ჩვენ ამოვაჩინეთ რაღაც ვიდეო მასალა, სადაც ის ძალიან უხერხულად გრძნობს თავს იმავე ადამიანებთან. გულისხმობ, რა გასაკვირია, პატარა თეთრკანიანი გოგონა ნამდვილად არ არის უსაფრთხოდ იმ ადამიანების ხელში, რომელთაც ის ასე ძალიან უყვარს, მაგრამ არც შვედეთია ნამდვილად უსაფრთხოდ. მოდით ვნახოთ რა ხდება. ღმერთო ჩემო. კარგი, ესე რომ ეს მოხდა შვედეთში. გასულ წელს შვედეთში 16 წლის გოგონა სახლში ბრუნდებოდა სამსახურიდან, როცა ის იყო. თუმცა დამნაშავე, რომელიც აღიარებული ლტოლვილი იყო, არ გააძევეს, რადგან დანაშაული საკმარისად სერიოზულად არ ჩაითვალა, რომ ლტოლვილთა კონვენციით დადგენილი მაღალი ზღვარი გადაელახა. მისმა შემთხვევამ ბევრი ადამიანი ღრმად შეძრა. და ის ფაქტი, რომ დამნაშავეებს არ აძევებენ, ყველა დანაშაულის მსხვერპლის ღალატია. როგორც შვედეთის მიგრაციის მინისტრი, როგორც ორი ქალიშვილის მამა, ვერ დავიცავ სისტემებს, რომლებიც დამნაშავეების უფლებებს, სხვერპთა და კანონმორჩილი მიგრანტების უფლებებზე მაღლა აყენებს. გულისხმობ, მგონი ეს თავისთავად გასაგებია რა. მართლა ყოველ ჯერზე მიგვირს, რომ ეს არ არის ელემენტარული საღიაზრი. ანუ მათ არ გააძევეს ადამიანი, რომელმაც პირდაპირ მნიშვნელობით გაუპატიურება ჩაიდინა. და ასე რომ ეს გოგო არა, ისევ არა. შვედეთის შესახებ წარმოდგენა თითქოს ეს არის პროგრესული ქვეყანა, რომელსაც სოლიდარობა და ჰუმანიტარული ღირებულებები მართავს უკვე დიდი ხანია მოძველებულია. მადლობა ღმერთს. და ჩვენ სასწრაფოდ უნდა ვისაუბროთ აქ მიმდინარე ზოგიერთ საკითხზე და მოვახდინოთ მაქსიმალური ზეწოლა. შვედეთში ადამიანები, რომლებიც ბავშვობაში ჩამოვიდნენ აქ, ეხლა სულ უფრო ხშირად დეპორტირდებიან თავიანთი ოჯახების გარეშე, ისეთ ქვეყნებში, რომლებთანაც არანაირი კავშირი არ აქვთ და რომლებიც მათთვის სრულიად უსაფრთხო არ არის. მე ვფიქრობ, რომ გამოსავალია, რომ ისინი ოჯახთან ერთად უნდა დეპორტირდნენ. ვფიქრობ, ეს კარგი საკითხია, რომელიც მან წამოჭრა. ლოგიკურადაც სწორი იქნებოდა ოჯახიც მათთან ერთად გაგვეშვა. და ეს ახალგაზრდები. დიახ, ასეა. რატომ არ გავუშვათ გიჟები ერთად, ერთიანად? ნახვამდის უბრალოდ შემთხვევით ინდივიდების ნაცვლავითი ინდივიდების ნაცვლად. ესეც იმუშავებდა. ადამიანებს არაფერი დაუშავებიათ. მაინტერესებს იმ გოგოებმა, ვინც გააუპატიურეს, რამე ცუდი გააკეთეს? ეს არის კითხვა. და ეს ხდება იმ ფონზე, რომ შვედეთი სულ უფრო მთრული და რასისტული ხდება, როგორც მსოფლიოს სხვა ბევრი ნაწილი. და შვედეთის მთავრობა ახლა თალიბანთანაც კი აწარმოებს მოლაპარაკებებს დეპორტაციების გასამარტივებლად. კარგი, ანუ ისინი მიიღებენ მათ, შესანიშნავია. ჰო, კარგი. და ესენი. გულისხმობ, კარგი, რის თქვას ცდილობ? პრობლემაა, რომ შვედეთი თალიბანთან მოლაპარაკებებს აწარმოებს. აბა ის, რომ შვედეთს თალიბანი შემოჰყავს პრობლემაა. თუ ვფიქრობთ, რომ თალიბანი საშიშია ჩვენი საზოგადოებისათვის იმის გამო, რასაც ხალხს უკეთებს, მაშინ იქნებ ის ადამიანები, ვისაც თალიბანის მსგავსი შეხედულებები აქვთ, არ უნდა შემოდიოდნენ შენ საზოგადოებაში, გრეტა. ანუ, დამიძახე გენიოსი. ვიცი, ეს რთულია. სხვათა შორის მოგესალმებით pushback-ში. მე ვარ მეირაკ, თქვენი წამყვანი. არ დაგავიწყდეთ გამოწერის ხილაკზე დილაქსერა. არაჰუმანურმა მოზარდების დეპორტაციებმა შვედეთში დიდი აღშფოთება გამოიწვია, განსხვავებით ჰუმანური რეპებისგან. თავშესაფრის ძიების უფლება არის ძირითადი ადამიანის უფლება და მისი ხელყოფა დაუშვებელია. რა თქმა უნდა, შეგიძლია. უბრალოდ მოიშორებ მას. რას გულისხმობ? შეგიძლია მარტივად გამორთო. ვინ გადაწყვიტა, რომ მისი ხელყოფა არ შეიძლება? ეს პირდაპირი შედეგია უფრო მკაცრი მიგრაციის პირის პოლიტიკისა და მდრული რიტორიკის. და მიგრანტები დიდი ხანია ებრძვიან და ამ ტენდენციაზე აფრთხილებენ, სადაც სუფთა დეჰუმანიზაცია ნორმად იქცა. გულისხმობ ისევ, აი აქ ის აბსოლუტურ სისულელეებს ლაპარაკობს იმაზე, როგორ ვახდენთ დეჰუმანიზაციას. ძალიან მარტივი მათემატიკაა. გაადამიანურე შენი საზოგადოების ხალხი, სხვა ადამიანებზე მეტად, რათა შენი ხალხი უსაფრთხოდ იყოს. როცა შენს გოგონებს აუპატიურებენ, ეს უფრო დიდი პრობლემაა, ვიდრე იმ მამაკაცებზე ზრუნვა, რომლებიც მოდიან და აუპატიურებენ. ძალიან მარტივია, ძალიან ადვილი. მაგრამ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რამდენიმე წამში ვნახავთ ვიდეოს გრეტაზე, ამავე მამაკაცებთან, რომლებსაც ის თითქოს იცავს. და თქვენ უბრალოდ ნახავთ, როგორ აფრქვევს ის ამ საზიზღარ სისულელეებს, რაც ზიანს აყენებს მის თანატოლ გოგონებს, მისივე საზოგადოებაში და ქვეყანაში, მაგრამ ვერ აცნობიერებს, რომ ეს შეიძლება თავად მასაც ავნოს. თქვენ ვერ აისჩევთ, რომელი ადამიანის უფლებები დაიცვათ და რომელი არა. რა თქმა უნდა შეგიძლია. რას გულისხმობ? რატომტომ? აი ეს არის მთავარი. ამ ადამიანებს აქვთ გამოგონილი წესები. არ არსებობს წესი, რომელიც გეუბნება, რომ რამე აუცილებლად უნდა გააკეთო. რატო არ შეგიძლია უბრალოდ გადაწყვიტო, რომ ამჯერად ამას არ გააკეთებ? უსამართლობის დროს ჩუმად ვერ დავრჩებით. სხვათა შორის მახსოვს, რომ ამ კლიპის ყურებისთვისაც კი გამაკრიტიკეს. ნახე ეს. პოლიცია მიდის და როცა წასასვლელად ვემზადებით, მოდიან ახალგაზრდა ბიჭები დაფარული სახეებით და გვესხმიან თავს. იგებენ, შეაჭამე მაგაც ძმაო, მიდი, ფაგეთე, მიდი. არ შეეხო.
ვცდილობს დაგეხმაროთ. გვინდა რომ კარგად გამოიყურებოდეთ. არ არის საჭირო გვადგინოთ. არ არის საჭირო უხეშები. არ არის საჭირო. ჭირო. არ არის საჭირო იყოთ უხეშები. რა საცოდაობაა, რა უბრალოდ საცოდაობაა. ხავს ეს ადამიანები, რომლებიც გესხმიან თავს, გესევიან და შენ ამბობ, არ არის საჭირო იყოთ უხეშები. გთხოვთ, ნუ იქნებით ჩვენთან უხეშები. მაგრამ სწორედ ეს არის ის აბსურდული მენტალიტეტი, რაც ამ ადამიანებს აქვთ და გონიათ, რომ ყოველთვის დაუსჯელად გამოუვათ ყველაფერი. და გუცვლად რო გითხრათ, მე პირადად უკვე მომბეზრდა და დავიღალე ამით. მაგრამ კიდევ ერთხელ გითხარით, რომ ცოტა ხანს გრეტას უყურებთ და ნახავთ, როგორ გძნობს თავს ამ ადამიანებთან. გულისხმობ, შეხედეთ მის სახეს, კარგი? უბრალოდ შეხედეთ მის სახეს ამ ვიდეოში. ტრიქსი! კიდევ ტრიქსი! არ ვიცი, შენ რას ფიქრობ? ება ბუშ უნდა ცხენოდეს ამ გოგოს ჩვენ ვამაყობთ ის ნამდვილი გმირია და პრემიერ მინისტრს ვეუბნებით ეს შენი გმირია არა შენ ტრისტელსონ ეს არის ადამიანი, რომელიც ჩემთვის წარმოუდგენლად უხერხულად გამოიყურება და გაკვირვებული ხარ, რომ ის ეხება მას. არა, რა თქმა უნდა, არა. რატო უნდა იყოს? ნახე. მისახეს კიდევ ერთხელ, ეს არის ადამიანის სახე, რომელიც გარეთ დგას და ავცელებს ამ შეშლილ პროპაგანდისტულ იდეალებს. კარგი? შეშლილი. ყოველთვის ადვილია ამის გახსენება, როცა გარეთ ხარ და ფიქრობ, მოდი რაღაც გავაკეთო, რომ ყურადღება მივიქციო. ეს ცოტა სხვანაირად გამოიყურება, როცა რეალურად სახში გიწევს ამ ყველაფერთან გამკლავება. ეხლა მე არანაირი თანაგზნობა არ მაქვს გრეტას მიმართ. მე ვფიქრობ, რომ ის ერთ-ერთი ყველაზე საშიში და ბოროტი არსებაა, ვინც კი ოდესმე დედამიწაზე დადიოდა და უზარმაზარი ზიანი მიაყენა მხოლოდ იმით, რომ ნორმალურად წარმოაჩინა რაღაც, რაც ახალგაზრდა გოგონებს ყველგან აზიანებს აქტივიზმის სახელით. არანაირი თანაგზნობა არ მაქვს. საერთოდ არ მადარდებს, ის უსაფრთხოდ იქნება თუ ვინმე დაიცავს. მინდა რომ მან გაიგოს, რამდენად საშიშია ის, რასაც აკეთებს. რა თქმა უნდა, არ მინდა რომ ამე დაუშავდეს, მაგრამ მინდა რომ გაიგოს, ეს სასაცილო არ არის. და თუ თავს დაუცველად გრძნობ მამაკაცების გვერდით, რომლებიც გეხებიან, უფრო დიდ მამაკაცებთან სხვა ქვეყნებიდან, მაშინ იქნებ იმ გოგოებსაც, ვისაც შენ თითქოს იცავ, ასევე დაუცველად გრძნობენ თავს. და როგორც ჩანს, რაღაც მიზეზის გამო ვერ ხვდება ამას. და ის ჯერ კიდევ იქა დღემდე ამ ტიპის იდეოლოგიას ავცელებს. მაჩვენე როგორ გამოიყურებიან ეს ადამიანები. მაჩვენე როგორ გამოიყურება ძალა. მაჩვენე როგორ გამოიყურება დემოკრატია. მაჩვენე როგორ გამოიყურება დემოკრატია. აი ესე გამოიყურება დემოკრატია. შეგიძლია ქუჩაში იყვირო და გააკეთო რაც გინდა, მიუხედავად იმისა, რომ ავრცელებს ძალიან საშიშ იდეოლოგიებს. და კიდევ ერთხელ დაიმახსოვრეთ, ესენი არიან ის ადამიანები, ვისთვისაც ის იბრძვის. 30 აპრილს ნიდერლანდების უმაღლესმა სასამართლომ დაადგინა, რომ ნიდერლანდების საგარეო საქმეთა მინისტრი ვალდებულია ევაკუაცია მოახდინოს 48 პირისა, რომლებიც ღაზაში არიან გაჭედილები. ყველა მათგანს ნიდერლანდებში საცხოვრებელი ნებართვა უკვე მიღებული აქვს, ხოლო უმეტესობა სტუდენტია, რომლებიც ნიდერლანდების უნივერსიტეტებში არიან ჩარიცხულები. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ეს გადაწყვეტილება მინისტრის ვალდებულებას ნათლად ასახავს, ნიდერლანდების მთავრობამ ვერ მოახერხა რაიმე მნიშვნელოვანი ნაბიჯის გადადგმა ამ ადამიანების ხაზადან გამოსაყვანად. ამის გამო ისინი 6 თვის განმავლობაში გაურკვევლობაში იმყოფებიან. საგარეო საქმეთა სამინისტრო კანონს ბოროტად იყენებს, როდესაც თითოეულ ვიზის მფლობელს ცალკეულ სამართლებრივ პროცესში აიძულებს მონაწილეობას. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის უმაღლესმა სასამართლომ ანალოგიურ საქმეებზე არაერთხელ დაადგინა, რომ მინისტრმა ევაკუაცია უნდა განახორციელოს. კარგი, მეგობრებო, მოდი მოусმინოთ ამას. ანუ ის უნდა რომ ადამიანები, რომლებიც სხვა ადამიანების მასობრივ მკვლელობაში იყვნენ პასუხისგებელნი, ძალით შეუშვან მის ქვეყანაში, რადგან ასე დაადგინა უზენაესმა სასამართლომ. უბრალოდ შეგახსენებთ ყველას, ვისაც ოდნავ მაინც ესმის სამართლებრივი საკითხები. ასე არ ხდება. ის ფაქტი, რომ სასამართლო იღებს გადაწყვეტილებას, არ ნიშნავს, რომ მეორე დღესვე ყველაფერი შესრულდება. ამ 48 ადამიანმა შეიძლება მართლაც უზარმაზარი საფრთხე შეუქმნას ქვეყანას, მაგრამ ისევ და ისევ გრეტას ეს არ აინტერესებს. მას არ ახსოვს ის ფაქტი, რომ როცა ამ ადამიანებთან ერთად სცენაზე დგას, თავს უხერხულად გრძნობს. არა. ის უბრალოდ იქ დგას და ამ აბსურდულ იდეოლოგიას ავცელებს, არ აინტერესებს ახალგაზრდა გოგონები, რომლებსაც მის საზოგადოებაში აუპატიურებენ. არ აინტერესებს რა ხდება მის საზოგადოებაში, უბრალოდ იქ დგას და ამბობს: თქვენ საშინელი მთავრობა ხართ, თქვენ არ გაქვთ ადამიანობა. და მე ამას პირდაპირ ვიტყვი, მკაფიოდ ვიტყვი. თუ საკუთარ ოჯახზე, საკუთარ ხალხზე, საკუთარ დებზე ვერ ზრუნავ, სხვა საშინელ კაცებზე მეტად, მაშინ სწორედ შენ ხარ ის, ვისაც ადამიანობა აკლია. მარტივი, ადვილი და გაურთულებელი. მადლობა ყურადღებისთვის ამ საკითხზე.